თავდაცვის მინისტრი ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურ წარმომადგენელს შეხვდა, რომელიც თბილისში ვიზიტს მართავს პოლიტიკური ურთიერთობებისა და უსაფრთხოების პოლიტიკის მიმართულებით კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში. ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურ წარმომადგენელს ჯუანშერ ბურჭულაძემ საქართველოს სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობისა და ქვეყნის ნატოში ინტეგრაციის მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. მხარებმა საქართველოსა და რეგიონში არსებულ უსაფრთხოების გარემოსა და არსებულ გამოწვევებზე მოსაზრებები გაცვალეს. Თავდაცვის მინისტრმა ხაბერ კოლომინა საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გაძლიერების, ნატოსთან თავსებადობის გაზრდის მიზნით თავდაცვის სფეროში განხორციელებული რეფორმები და მიღწეული პროგრესი გააცნო. ხაბერ კოლომინამ საქართველოს ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციაში გაწევრიანების პროცესში ურყევი მხარდაჭერა კიდევ ერთხელ დაადასტურა. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია შეხვედრები პრემიერთან, პარლამენტის თავმჯდომარესთან და საგარეო საქმეთა მინისტრთან. ასევე გამართება ბრიფინგი მედიისთვის. Kolomina'nın საქართველოში ვიზიტის ფარგლებში ჩვენ შევაჯამეთ 2023 წელი, ვისაუბრეთ იმ წარმატებებზე, რაც საქართველოს ჰქონდა მიმდინარე წელს. Ჩვენ ჰქონდა რეკორდული მაჩვენებელი წვრთნების, რომელიც გამართა საქართველოში, რომელშიც მიიღეს მონაწილეობა ქართველმა ჯარისკაცებმა. Რა თქმა უნდა, ჩვენ განვიხილეთ რეგიონული უსაფრთხოება, ის გამოწვევები, რაც არსებობს რეგიონში.